მინარიცხობს მედეა ჩახავას, როგორც ნიჭიერ მსახიობს. Მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, რომ იგი მზრუნველი დედა და საუკეთესო დიასახლისიც არის. Medea შესანიშნავად ათავსებს ოჯახს, საზოგადოებრივ საქმიანობას და თეატრს. Zustat 45 წლის წინ მაყურებელმა თეატრისა და კინოს განუმეორებელი არტისტის მედეა ჩახავას ოჯახური პორტრეტი იხილა. Მუდმივად დატვირთული შემოქმედებითი ცხოვრების პარალელურად წარმატებულ მსახიობს დიდი ოჯახის დიასახლისობა უწევდა. Სახლი ბახტრიონის ქუჩაზე კი არტისტის ცხოვრებიდან უამრავ მოგონებას ინახავს. Რუბრიკა სტოპ კადრი ახალი სეზონიდან განახლებული ფორმატით ბრუნდება და ქართველი რეჟისორებისა და მსახიობების გახსენებას ოჯახურ ინტერიერში სტუმრობით იწყებს. Mobrzandit, ეს არის დედას სახლი, სადაც გაატარა თავის ცხოვრების ბოლო 28 წელიწადი. Ის დოკუმენტური კადრები 1967 წელს რომ არის გადაღებული. ეს არის გადაღებული ვაკეში, ახლა აბაშიძის ქუჩაზე, მაშინ ბარნოვის ქუჩა მოგეხსენება, თავიდან ბოლომდე ბარნოვის ქუჩა იყო. ცნობილი მსახიობების სახლი ერქვა, ვინ არ ცხოვრობდა, ექსესილია ტაღაიშვილი, ეროს ბანჯგალაძე, ჩვენ, მიშა თუმანიშვილი, მედეა ჯაფარიძე და რეზო თაბუკაშვილი, ნუ არ ვიცი, ხშელო ყველა უცხოთ ვერ. Ну მართლა მსახიობების მექა იყო. Აი იმ სახშია ეს კადრები გადაღებული, როდესაც ასე ვთქვათ, დილით ესე გვისტუმრებენ მაკას და მე სკოლაში და რეპეტიციას გადიან. Ოღონდ ეს დადგმული ახლა გავხე სახში რეპეტიცია, მაგათი მე არ მახსოვს. რეპეტიციას გადიოდნენ თეატრში. აქ რასაც ხედავთ პორტრეტებს, ეს არის გიორგი გეგეჭკორი უმცროსის ნახატი. ეს გახლავთ ზურაბ ნიჟარაძის ნამუშევარი, ეს უჩა ჯაფარიძეა, ეს არის უკრაინელი მხატვარი ფიოდორ რაპაი. Მან დახატა ესე რიჩარდ მესამედან დედოფალი მარგარეტ და ხმელთაშუა დახატა სამივე დედოფალი, სალომე ყანჩელიც და ნანა ფაჩუაშვილი, სამი დედოფალი რიჩარდ მესამედან და ეს არის დედას პორტრეტი და ეს არის ძალიან საინტერესო უკრაინელი მხატვარი ფიოდორ ტატიანიჩი, რომელიც თბილისში ჩამოვიდა სპეციალურად და ესეთი სამ დღეში დახატა ეს ჩვენთან სახლში, აი ეს სტილო. ერთი ფოტო არის ეს მანანადან ფილმიდან, ქურთის ქალის პერსონაჟი გადმოტანილია სპექტაკლიდან ეზოში ავიძაღლია. ეს პერსონაჟი ამ პიესაში კიტა ბუაჩიძემ სპეციალურად დედასთვის დაწერა. რიკი გახდა, კარგი, რიკი გახდა მის. ხვიდი გახდა. ხვიდი გახდა. შენი ხვიდი უფრო დიდი არ არის, მოიტა გახდა. მოიტა შენი ხვიდი გახედა თუ კარგი. შენ ძალიან ხვიდი გახდი არის. ჩავდი მანა დაბკა ჯაყარა და ყოლბა. ხია ჯაყარა. შენ ახალ ყველაფერი შენ ახალ. მე ხო? ოხ როგორ უყვარდათ მეზობებს დედა, რომ დაინახავდნენ ხოლმე ქუჩაში. ე ჩვენია, ჩვენია, იძახდნენ ესე ხოლმე. აი ეს ძალიან კარგი გასი არის, ეს ოქრო გასი არის, ეს მიმოგდე თუ ეს კარგი გასი არის. მთელი კედელი, ასე ვთქვათ, ეს ვარიანტი გავაკეთე უკვე მე. ეს იყო ცოტა სხვა ადგილას და თავდაპირველად ამის ავტორი არის ნატო ბურვანიძე მაკაშვილი, თუმცა უკვე აღმასტარდგენა როგორც მაკაშვილი არ ჭირდება. ეს კალბატონი მედეას დროს არ იყო, ანუ ეს ფოტოები? არა, როგორ არა, თითქმის ყველა იყო. უბრალოდ მე ცოტა ვინაიდან აქ მეტი ადგილი იყო ვიდრე იქ, ცოტა შეიძლება რაღაცები დაუმატე, მაგრამ აზრობრივად არაფერი შემიცვლია. აქ ნუ ყველა ვართ თითქმის აბსოლუტურად. რამდენადაც ვიცი, ძალიან ყვარებია ჭადრაკი. აი ეს ორი ჭადრაკი, შეხოთაშორის, დღემდე მაქვს შემონახული, ეს არის დედას ჭადრაკი. კი, ძალიან. მისი ბატალიები ვერაციგნაძესთან, ეს არის, არ ვიცი. აი ორი ფიგურა რო რჩებოდა, ხო? სანამ ერთი მეორეს შამაც არ გაუკეთე, არ ნებდებოდნენ. ცნობილი ისტორია ბევრჯერ მოუყოლია მას, როდესაც ღამის 2 საათზე გამოვიდა ვერა ციგნაძე, მარჯანიშვილის მოედანზე ცხოვრობდა ვერა და გამოვიდა გარეთ და ორი მილიციონერი მორიგე დგას ქუჩაში და გამოვიდა და თუ შეიძლებაო ტაქსის გაჩერებაში დამეხმარეთო.
Și magram, am gâme, asedros, calz, martor, agindat, cuceașit. Dacă rogit hrătro, ce adrag stavam șobli, da mi gerep, to, da mi ore, ragața se seca, ce bă. Cargi, cargi, argi, nagața, vițani, vințari, nu naga, prinda șuilio. Esro, nu nas mogua, de da, da, na hloic, ne netma, netan, da. Tan sume grulat la paragob de netvenci. Nu na da, de da, tu șef te bune, sad me, moment spaulob de da, eset. Ori sati ver gava ceret, nu na kde poda zicilit. Ce Ai, es aris să văd aseve ce mi mă ulis mier, ce n-a huli de das sam ca ulebi. Nu știu ele băcă teorii tau visi tari, magram. Zirita da ta es cu el aperi aris de dasi. Aia cu el aperi răzki aris aes. Zive cu el aperi aris de dasi, am as statuta tu ulis ce mi mă ule da. Ab stil obsum ai rogot sta datova, ise darces. Scoate și ori să ugire pșițchi, dar le am beurina, drem de misi ni trebuie. Ara peri, heli, ar mehlia, rogorții, oi se are. Cardiogramatski. Te da se cu șuili, șuili, au dat un ca Murazi supros șuili satski, te ia stavi șuili, șuili, la tu da im de nat, nu, ganu opel nacili, hoce ne ojahis, da su holci, zahta șuili, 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 pavso. Te ia sa, su zomu tu pars, de da, drem de, mi s-ar ucameti celi, agarare, ok, da, roa șuilta șuili. Ai ovel matcantan, conda absolutorat can schoave boli, da mochi de boli. Is chiar avin meta tu guarda na cleva, da mas vera avin vergana schoave, da tu ilia, ma gram, ai ovel matcantan, conda mistris, da mahase, ai rațmaș cir de boda. Nu, gogo e bici arbob de închei, martalia, ma gram, am ismiu hedava, ai bici eptanatski, datastan, magalitat, cotestan, sus hoana e de urtie topa conda. Sănăm arunăche temul trezește sărăvos noștri cum le spectacole acam sau aneste sănăm mere măcuț mi jambaze biarunăche mai am de eseră gurts mici art istule sănăm coadă cum bebea ce egeti da coadă ta tu ai nobit alt perioadă cum da ești tu ai nobit vreodată pare că unde coadă tu ai nobit vreodată pare că e bunda ce bici rapasuți voi să tu bici ce mi-a dat alții ara bici ce mi-a am tămădi tămădi cum nu tibi ara chiar ce tu ce Mogi fai, anci tu dami zate anci lo. Gai, gai, gai. Nidish, nidish, minaris. Oh, nidish, minaris. Chevi, suli, suli. Acem tu is Imit oro ucue magalitati se xira tar tamashob da spektakle scenaze arts qavda nanax. Anu viratseb meulebro kargi msakhiobe, mara samzaruloshi ari saqmo saqe saqmo saqetebs gadasarevat. Ragatsa ma interesebda. Ase magalitat pirlad gavakete Khajapuri. Ichio, ki metki vichi, ar vichi, rot gaketeba, arperi ar vichodi. Saqalit amara tetradzes da gavbede tsatsivis gaketeba. Dar nu te nari, o să te vici, rogura ramet, kide. Da, de, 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 de,
ყველაზე მეტად რაც მახსოვს, მისგან ყოველთვის არის ის სითბო, რომელიც მარტო ოჯახში ყველა ადამიანის მიმართ ჰქონდა. ეგეთ დამოკიდებულება, რომ ყოველთვის ყველაფრის პასუხი კიდე უფრო მეტი სიყვარული იყო და კიდე უფრო მეტი მოთმინება და კიდე უფრო მეტი მობიერება რაღაცა მხრივ და ამას ხედავ მთელ ოჯახში, უკვე ყველგან, ყველაში გადადის ეგ. ერთმანეთის სიყვარული და რაღაცით ყველას რაღაცა თითქოს დნმ-ში არის და თითქოს ეგ ჩაგვიდო ყველას. Let's look at it.